Jurnal Copyright-ის მეორე ნომრის პრეზენტაცია ეროვნულ ბიბლიოთეკაში ჟურნალის საავტორო უფლებათა შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას და ქვეყანაში მიმდინარე კულტურული ღონისძიების გაშუქებას ისახავს მიზნად. Პროექტი საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციის კულტურის სამინისტროსა და საქპატენტის ერთობლივი ინიციატივით შეიქმნა. Ჟურნალი სეზონურად სამ თვეში ერთხელ გამოიცემა. Ახალ ნომერს თან ახლავს ნანი ბრეგვაძის, მიხეილ კობახიძის, დათო ევგენიძისა და დინი ვირსალაძის ავტოგრაფები. Jurnalist, atertulia, uprometat, tasat, itchimasalit, taharari, marto, saubari, autor, uplebis, taușat, jurisprudenția, zian, juridul, terminologia, ze, tahari, upropartom, pithol, zegatuli, taimedigokroi, sa intereso, gamo, guida, imistu, sunt partom, pithol, da, interes. Ola, hello, nadamien, sazrub, simisa, șoalebasru, aketos, israc, titununda, dar, taușat, ragaza, daval, haliskeni, ragaza, biti, șoalebis, problemitumrum. Საავტორო უფლებებით ცხოვრობს ნახევარი მსოფლიო. Და ამას თუ მართლა ყურადღება მიექცევა, ჩვენ ძალიან ბედნიერები ვიქნებით, იმიტომ რომ თავს მივცემთ უფლებას, ვაკეთოთ ის, რაც მოგწონს, ის, რაც გვიყვარს. ისედაც არ ვაძლევთ თავს ამის უფლებას, მაგრამ მიუმეტეს, როდესაც ჩვენი საავტორო უფლებები იქნება დაცული, მეტ თავისუფალ დროს ვიპოვით.